ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თელავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ვასილ დავითაშვილი თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარდისუბლის მოსახლეობას შეხვდა. დავითაშვილმა ადგილობრივებს წინასაარჩევნო აგიტაციის ფარგლებში პარტიის პროგრამა და პრიორიტეტები გააცნო. დეპუტატობის კანდიდატმა ვარდისუბნელების პრობლემები მოისმინა და პარლამენტში შესვლის შემთხვევაში მათ მოგვარებას დაპირდა. ჩემ პროგრამას ვაცნობ მოსახლეობას. ის პროგრამა, რაც ჩვენ გვესახება და რაც უნდა განვახორციელოთ, ის უმუშევრობის დაძლევა, სამუშაო ადგილების შექმნა, ჯანდაცვა ხელმისაწვდომი ყველა ოჯახისათვის, სოფლის მეურნეობის განვითარება. ისინი თავისას მეურნეობია, რა თქმა უნდა, ვინიშნავ, იმიტომ რომ მომავალში თუ მე ვიქნები პარლამენტის წევრი, აუცილებლად ამ საკითხებთან მიმართებაში ვიმუშაებ. რას გადაწყვეტს სახელმწიფო, მაინტერესებდა და რაც მოვიცმინე, მე ყოფილი ვარ ამ პრიორიტეტებზე, რასაც გვპირდება, მე მგონი შეასრულებს.